მე თანაგზობა გამოვხატე მე ჩემი კოლეგის ირმა აბანიშვილის მიმართ და კი ვიტყოდი რომ ასევე ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა ბატონი დავითიც. Ну, а ведь рато განვითარდა ესე ცუდად უცბად მოვლენები საკრებულოს თომაზე. Ну, მე ზოგადად ხა მიმტევებელი ადამიანი ვარ და ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში, აი, ორივე ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდა. თუმცა მე არ ვამართლებ, იმიტომ რომ ქალბატონის მიმართ დაუშვებელია ყოველგვარი ძალადობა ეს სიტყვით იქნება თუ ისე იქნება. Да, თუმცა ბატონმა დავითმა მაშინვე ბოდიში მოიხადა საკრებულოს წინაშეც ქალბატონი იმასაც მოუხადა ბოდიში და ну, კიდე ვიტყოდი რა, ძიმე ფაქტია, თუმცა რაღაცნაირად უნდა დაესვას წერტილი.